ათონელის ქუჩის მაცხოვრებლები 72 სტოლის დემონტაჟს აპროტესტებენ. მათი თქმით, სამუშაოები 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს და მტვერი და ხმაური აწუხებს. როგორც ჟანეტა სარჯოლაძე ამბობს, დემონტაჟის დროს შესაძლოა საფრთხემად საცხოვრებელ სახლებსაც შეერთვას. ადგილობრივები ამბობენ, რომ რაიონის რამდენობას მიმართეს, თუმცა მათგან პასუხი ამ დრომდე არ მიუღიათ. ექვსი წლის განმავლობაში ყოველ წელს არემონტებდნენ ამ სკოლას. ახლა ამბობენ, რომ შენობა ავარიულია და დაიწყეს დემონტაჟი. მტვერია, ხმაურია, დღე-დაღამე ფანჯრები დახურული ხომ არ გვექნება. პატარა ბავშვები გვყავს, ჩვენ მოვითხოვთ, გვითხრამდით საფუძველზე ანგრევენ სკოლას და გვაჩვენონ დოკუმენტი, რომ შენობა მართლაც ავარიულია. ეს შენობას თუ შეხედავთ, 24 საათი ანგრევდნენ, ღამე, მტვერი, ჭუჭყი, ყველაფერი აქ იყო რა. ვიღაცა მაინც მოიდეს, ვიღაც ვინ არის, ვინ აშენებს, ვინ ანგრევს, ვინ ეს არის, რომ ბოდიში მაინც მოიხადოს, რაღაცა რა ვიცი ახლა იმაზე. ვერია მოსაშენეს, ბავშვები ყავ, ისაკვა.